მე ვარ ნიკოლოზ ისკარიოტე, 4 წლის. დავდივარ ბაღში და ძალიან მომწონს. ვთამაშობ. ვჭამ. ვიძინებ. მივდივარ. ყველაზე მეტად მიყვარს სიარული. თამაშიც ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი თამაშია დამალაბანა. მე ყველა დროში მივანები და არავინ ვერ მნახულობს. დამალაბანას ვეთამაშები ჩემ დას. ნიტე არის 16 წლის. ის არის ლამაზი რანჭია და ჭკვიანი. ნიტა რა გაიძლევა გამოა მხატვარი. ჩემი ძმა არის იკუნა. 8 წლის. ის არის ცელკი ბიჭი და სიარული ბიჭი. იკუნა გამოა ტაქსის მძღოლი. სახლში ვცხოვრობ მე. დედა და მამა, ბებია და ბაბუა და ძმა და და ერთი კატა. კატას ჰქვია ნიკი. შავი ენა სუნკანავის. კიდე მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. მამიკო არის ვარსკაცი, მხიარული, ჭკვიანი და მშრომელი. საერთოდ არაფერს არ ეშინია. ნეტიკო არის ლამაზი, პრანჭია და თბილი. ძალიან უყვარს და სულ მეხუთება. მე მყავს ყველაზე კარგი დედა და მამა. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ხინკალი. მე შემიძლია შევჭამო ხუთი ხინკალი. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გამოვაცხობს პიცას. ცოლს რომ მოვიყვან მიქნები 25-ის. მეყოლება სამი შვილი, ორი ბიჭი და ერთი გოგო. ჩემ ცოლს ვერქვი მარიამს. მიყვარს ხატვა და ჩემით ვისწავლე. ბევრი ვხატე, ხატე და ვისწავლე. მე ვიცი მანქანის დახატვა, გზის, ცას, რუბლის და მანქანის. ყველაზე რთულია ვარსკვლავის დახატვა. ყველაზე ადვილია მანქანის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია წითელი. არ მიყვარს შავი, იმიტომ რომ ძალიან ბლენია. მე ნახატებს ვჩუქნი დედიკოს. მეც მიყვარს საჩუქრებს და ჩუქნიან. თოვლის ბაბუას სურმაა საჩუქრები. წელს მინდა მომიყვანოს ნამდვილი მანქანა. ჩემი აძის თოვლის ბაბუა არის 22 წლის. მისი ნამდვილი სახელია ჯემალი. ჯადოსნური ჯოხი რო მქონდა რენა შემეძლოდა. მე მინდა გავფრინდე ამერიკაში. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილია ჩემი მამიკოცი სკარაძე ირაკლი. შემდეგ კვლავ ვუტოვებ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია დათვი. დიდი სათამაშო ფუფულა დათვი. ბედნიერება არის თამაში და დედიკოს ჩახურება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.